ქვეყანაში გართულებული ეპიდვითარების ფონზე ქალაქ ბოლნისის ცენტრალურ კლინიკაში მოქალაქეების საყოველთაო ვაქცინაცია მიმდინარეობს. Immunizaciaში მონაწილეობა მიიღო ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა, რომელმაც ვაქცინის მეორე დოზა ოჯახის წევრებთან ერთად გაიკეთა. Დღეს ვაქცინის მეორე დოზა გავიკეთე. Ამ პროცესში ჩართული არის ჩემი ოჯახი და მათ შორის ჩემი მშობლებიც. მკაცრ საკარანტინო პირობებში ვიგვიწედა ჩვენ ცხოვრება. აქედან გამომდინარე ჩვენ მოქალაქეებმა კარგად იციან თუ რაოდენ დიდ საფრთხეს შეიცავს ეს ვირუსი. ამიტომ მოუწოდებ მე ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჩაერთონ ამ პროცესში, გაიკეთონ აცრები. ჩვენ მინდა მადლობა გადაუხადო ბოლნისის ცენტრალური კლინიკის თანამშრომლებს, რომლებიც აი ამ ვაქცინაციის პროცესში იჩენენ მაღალ პროფესიონალებს. მე ვიცი, რას ნიშნავს იყო COVID დადასტურებული, რამდენიმე თვის წინ გადავიტანე ეს ვირუსი და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს პირველი დოზა გამეკეთებინა COVID საწინააღმდეგო ვაქცინის. ეს არ არის მარტო ცალკეული ჩვენი პრობლემა, ეს არის მსოფლიოს პრობლემა და მთელი მსოფლიო დგას ამ პანდემიის წინაშე და ერთადერთი გამოსავალი ამ მდგომარეობიდან გამოსვლის არის ვაქცინაცია და სწორედ ამიტომ დღეს მოვედი გავიკეთე პირველი დოზა, სამი კვირის შემდეგ მეორე დოზას გავიკეთე და მე ყოველას მოუწოდებ, რომ გაიკეთონ ვაქცინა, აიცერით, ვაქცინა გვიცავს. აუცილებელი არის საყოველთაო აცრები, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ამ გზით დასრულდება პანდემია. ყოველას მოუწოდებ, რომ შემოერთენ საყოველთაო აცრებს და რაც შეიძლება დროზე დავამთავროთ, უხილავ მტერთან ბრძოლა ჩვენი გამარჯვებით. მასობრივი ვაქცინაციის პროცესს დღეს საჯარო მოხელეები, ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიის სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლები, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების თანამშრომლები და მოქალაქეები შეუერთდნენ. მოსახლეობისთვის და ყველასთვის აუცილებელია აცრა, იმუნიზაციის გარეშე ჩვენ ამ ვირუსს ვერ დავამარცხებთ. მე გადავიტანე ეს ვირუსი რამდენიმე თვის უკან, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც გავიკეთე დღეს მეორე აცრა სინოფარმის ვაქცინით. დღეს გავიკეთე პირველი აცრა. მე ვთვლი, რომ ვაქცინა დამიცავს ვირუსისგან. უწოდებ ჩემს კოლეგებს და მოქალაქეებს, რომ აიცრან. შეგახსენებთ, რომ ვაქცინაზე რეგისტრაცია შესაძლებელია როგორც ელექტრონული პორტალის booking.gov-ის მეშვეობით, ასევე პირდაპირ კლინიკაში ვიზიტის დროსაც. გარდა ამისა, ვიზიტის დასაჯავშნად მოქმედებს ერთიანი სამთავრობო ცხელი ხაზის სპეციალური ნომერი 144.